ქართველი ჯარისკაცები ომიდან ერთი წლის შემდეგ მეორე ქვეითი ბრიგადის ჯარისკაცები ახლა უკვე თამამად ყვებიან იმ ბრძოლების შესახებ, რომლებიც ცხინვალის მისადგომებთან გადაიტანეს. როგორი ხსენებენ დაღუპულ მეგობრებს მებრძოლები და როგორია ჩვენი დროის გმირები, ნახეთ გიორგი წაროძის რეპორტაჟში. წლის აგვისტო რუსულმა აგრესიამ ახალი ქართული საგმირო ეპოსი გამოჭედა. ომში, რომელშიც ქართველმა ჯარისკაცებმა სამანგალითო თავდადება აჩვენეს, 170-მდე ქართველი მებრძოლი გმირულად დაიღუპა. წლის აგვისტოს დასაწყისში კოკოითის ბანდ ფორმირებებმა რუსული მხარის წაქეზებით ქართულ სოფლებს ცეცხლი გაუხსნეს. დიდი მოთმინების მიუხედავად ქართული მხარე იძულებული გახდა საკუთარი მოქალაქეების დასაცავად სეპარატისტებისათვის ეპასუხათ. ცხინვალის მიმართულებით ქართული საჯარისო ნაწილები დაიძრნენ. ქვეითი ბრიგადა სხვა საჯარისო ნაწილებთან ერთად ოკუპანტებისა და სეპარატისტების წინააღმდეგ ერთ-ერთი პირველი იბრძოდა. ბრიგადამ ბრძოლაში 33 ჯარისკაცი დაკარგა. 21 მოტომსროლელი ბატალიონის უმცროსი სერჟანტი ნათენაძე საავიაციო დაბომბვისას შემთხვევით გადარჩა. ჩვენ აქედან მეორე ქვეითი ბრიგადიდან გავედით ცხინვალის, კერძოდ ზემონიქოვის ტერიტორია დავიკავეთ, რადგან იქ შემოსული იყო რუსული ოკუპანტების ძალები, რაღაც ჩემთვის გაუკვეველი ძალები იყო იმ დროს, რა ძალები იყო იქ შემოსული. ჩვენ ტერიტორიებზე იქ საშიშროება ემუქრებოდა ქართულ სოფლებს, ქართულ მოსახლეობას. ჩვენ შევედით მათ დასაცავად. რვაში საღამოს შევედით, 9-ში დილით უკვე დაიწყო იმ ძალებიდან დიდი რაოდენობით, რაღაც დიდი ძალებით დაბომბვა ამ ჩვენ ტერიტორიების. ჩვენ ამ დროს ვიმყოფებით იქ სასაფლაოზე, ვიყავით განლაგებული. ამ დაბომბების დროს ჩვენი ძალიან ბევრი თანამშრომელი, თანამებრძოლი დაგვეჭრა, დაგვიზიანდა. ამ დროს პირადად მეც დავიჭერი. გამოსვლების დროს ძალიან ბევრი ჩვენი თანამშრომელი აღნიშნე უკვე, რომ დაიჭრნენ, დაგვიზიანდნენ. სამწუხაროდ ბატალიონის ექიმი დაგვეღუპა, ბატონი ლერი. იმის შემდეგ, რა ვიცი, გავიდა უკვე ერთი წელი. ისინი ჩვენში ყოველთვის დარჩებიან, როგორც გმირები. გმირულად დაიღუპნენ და გმირები არიან ყოველთვის. დაიქნებიან. ზემონიქოვის მიდამოებში რუსული მოიერიშეების მიერ საავიაციო დაბომბვისას ბრიგადის რამდენიმე ჯარისკაცი დაიღუპა, ბევრი იყო დაჭრილებიც. ჯარისკაცებმა დაჭრილების ევაკუაცია დაიწყეს. განდების შემდეგ დავიწყეთ უკან დახევა და მოხდა დაჭრილების ევაკუაცია. ამ დროს დაიღუპა
სამწუხაროდ სამი რაც 160 კაცი დაიჭრა. მეორე ქვეითი ბრიგადა ომიდან ერთი წლის შემდეგ ჩვეული ცხოვრებით ცხოვრობს. ჯარისკაცების ინიციატივით სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე წმინდა ცოტნე აღმსარებლის სახელობის ტაძარი შენდება. ტაძარს თავად ჯარისკაცები აშენებენ. აქ მომუშავე კაპრალმა თევზაძემ საომარი მოქმედებების დროს რამდენიმე უახლოესი მეგობარი დაკარგა. ამბობს, რომ ხვთვის წყალობით გადარჩა. ცხინვალში შესასვლელთან გაჩერებულები ვიყავით და ტყვია წამალს ცლიდით. ამ დროს სამალიოტები დაგვომდეს რა. ხოლო ნაწილი ჯარი გაჩერებული იყო, ნაწილი დაცვაზე იდგა. ოულოდნელი ვარიანტი იყო და აბომბის შედეგად დაიჭრა 14 ადამიანი და გარდაიცვალა 5. საქართველოს ზონაში ყოველთვის დარჩება და ისეთებიც არიან მართლა, რომლებიც მე არ ვიცი, მაგრამ ჩემთვის ყველაზე დიდი გულისწყრილი ეგენი არიან. ჩემი სამი მეგობარი იყო უახლოესი. ორიც კიდე სხვადასხვა სახელწოდებიდან. დაჭრილებს შორის 5 იყო ჩემი მეგობარი. მე თვითონ უნებელი გადავრჩი. აქ 33 გმირის ფოტოა გმირების, რომელთაც ბრიგადის კაპელანი მამა იოსები ყოველდღიურ ლოცვებში მოიხსენიებს. რაც ახლა ეს ომი დაიწყო რუსეთ საქართველოსი პირველი მეტრიდან, როგორც კი ჩვენი ბრიგადა შევიდა უკვე ამ კონფლიქტის რეგიონში, თან ვახტი ბოლო დღემდე სანამ გამოვიდოდით, სანამ ბრძანება იქნებოდა გამოსვლის. და ის დაღუპული ბიჭები თანამონაწილენი, როგორც ასეთი ამ ომის. აქ მიერებია ჩვენი ერის, ჩვენი სამშობლოსის თავდადებული ბიჭები არიან ნამდვილად. ასე ვიტყოდი. მინდება გარცა გამგებელმა, რომ სეციურ საქართველოში ერთებოდა მათი სულები. ახლა ამჟამად იხსენიება ბრიგადაში მათი სახელები და თავისუფალ ეკლესია მაცახლებს ყოველთვის უდაყოფს. артиллерия омის ღმერთია, ქალები კი артиллерияში ძალზედ იშვიათი და უჩვეულო. ხათუნა გულაღაშვილი მტრის შემოტევას სხვა артиллеристებთან ერთად ჰაუბიცა D-30-დან პასუხობდა. ჩვენმა ჯგუფმა ძალიან კარგად იმოქმედა, პირისპირ შეხვედრები არ ქონია. მოდი, იბრძოდნენ ბიჭები სისხლის უკანასკნელ წვეთამდე, არავის თავი არ დაუზოგია. ყველა ცდილობდა რომ გაცემული კომანდა შეესრულებია 5-იანზე. ამ 33-დან 3 იყო საარტილერიო ბატალიონის 120 მმ-იანი ბატარეებიდან. ძალიან კარგი სამხედრო მოსამსახურები იყვნენ, სამაგალითო ბიჭები. რა ვიცი, ასაკი ძალიან პატარები და რა ვიცი რა, მე მაგალითად ვერ ვიტყვი ცუდს. იყვნენ წასულები საბრძოლო მოქმედების შესასრულებლად და ну, именно თავიანთი დავალება 5-იანზე შეასრულეს, რასაც სიცოცხლის დასრულებით შეეწირნენ. კაპიტანმა ბათაძემ ცხინვალის მისადგომებთან სიბდილ თვალებში ჩახედა, მანქანა რომლიდანაც ის გადმოვიდა რამდენიმე წუთში რუსულმა ჭურმა იმსხვერპლა. საერო დაბომბვაში მოუღები ჩემი საშტაბო საკომანდო მანქანა. სასწაულად გადაუჭით რადიო სადგურიდან მივიღე სიგნალი, რომ იყო ჩინაუდის ვერტრენი შემოსული ელქსეულში, საღამოს 11 საათზე. ვიყავით 6. რაღაც ჩამოვედით სამი ნაბიჯი მოშორით და უკვე აფეთქებით. ომის შემდეგ ბრიგადის мотиваცია გაათმაგებულია, ჯარისკაცები როგორც ადრე ახლაც ყოველდღიურად ვარჯიშობენ. მიიღე საბრძოლო პოზიცია. ვისვრით 300 მეტრიან სამიზნეზე. ვარგეთ 20-ვაზნიანი მჭიდი. 300 მეტრიან სამიზნეზე. ერთეული გასროლით. სტიპცელ. ერთეული გასროლით. ეცხლი. ეს სენაკის მეორე ქვეითი ბრიგადაა, ბრიგადა რომელმაც შარშანდელი რუსულ-ქართული ომის დროს 33 მებრძოლი დაკარგა, თუმცა ამის მიუხედავად ჯარისკაცები ამბობენ, რომ მოტივაცია მაინც მაღალია. ისინი მზად არიან ემსახურონ საქართველოს. დღეს
7 აგვისტოა რუსულ ქართული ომის დაწყებიდან ზუსტად 1 წელი გავიდა. ქართველი მეომრები კი, რომლებიც მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მრავალრიცხოვან და დაუნდობელ არმიას დაუპირისპირდნენ, ოქროს ასოებით შევლენ საქართველოს ისტორიაში. საქართველოში ივიწყებენ ომებს, მაგრამ არასოდეს ავიწყდება თქმულები.